მომანდილი შეხვედრა განსხვავდება და გაუზიარო ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ფერმერს, წარმოგიდგენთ სიახლეებს, აგრარული ნაწილია, ასე აგრო ვადების, ასე ვთქვათ, ვის სამწყაროს ყველა ვერაქტიულობს, სხვადასხვა მიზეზების გამო შეიძლება რომ ასე მიუდგეთ ამ საკითხს, გასაგებია ტექნიკა, სხვადასხვა რეგიონებში, გურიაში, სამეგრელოში ისეა. დაახლოებით მაინც აი მიდგომები, ჩვენი აგრონომი კონსულტანტები ჯამში 8200 წევრი ამ დროისათვის გაწევრიანებული მაგრამ ჯგუფურად მუშაობა ამოხსა დაახლოებით ის შედარებით უფრო იაპასიანი და უფრო ნაკლებად სწორად ძვირადღირებული პრობლემა იქნებოდა ფაქტიურად ეს პაროსანაც ასაცხედა შემცირება და მინიმუმ რო ბაღები გადავაჭრეთ ეს რა მნიშვნელოვანი საკითხია და როგორ ტექნიკა როგორ უნდა გავაკეთოს უარეს მდგომარეობაში არ მოშები ანუ ხვედება რომ შემოვედება ასოციაციის გუნდს დიახ ჩვენ სულსად კოლეგებთან რეგიონში და ისინიც გადიან ამ დეტალებს იმიტომ რომ აგრი ჯორჯია და ასე USAID 2000 დღეს მათ მიეწოდათ ინფორმაცია თხილში გასატარებელი აგროტექნიკური ღონისძიებების შესახებ, ასევე იმ მავნე ორგანიზმების საწინააღმდეგო ღონისძიებების შესახებ, რაც გავრცელებული არის თხილის კულტურაში.